მოგესალმებით მეგობრებო, ესეც ბატონ ზურას კუთვნილი თოფი. აგერ ეს მთლიან ლულაზე მისი გაკეთებული არის, ხელნაკეთი არის აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე. ნუ ასაც განახებთ შეძლების დაგვარად. და ეს კიდე ჩემი მხრიდან რაც შეიძლებოდა რომ დამეგრავირებინა, დავაგრავირე. ძალიან მოუხდა, მე ძალიან კმაყოფილი ვარ, კაია რომ ეს ავარჩიეთ და არა წინა ვარიანტი. ყველა მხრიდან საიდანაც მივუწვდი, ესე ვთქვათ, ლაზერით, გრავირება გავაკეთე. აი ესეც ამ პატარა დაბმაშიც არის, აქედანაც, ქვევიდანაც, მეგობრებო. ესე უკეთესად ჩანს. ნუ რაც აი ესეთი გამოვიდა რა ერთი სიტყვით და დაწერეთ კომენტარებში მოგწონთ, არ მოგწონთ, გამოიწერეთ არხი, ძალიან დიდი მოტივაცია ეს გამომწერები რო გემატება, მერე უფრო და უფრო მეტი ვიდეოს გადაღება გინდა. ამ ხნის მანძილზე კიდე დავაგრავირე რამოდენიმე იარაღი, მაგრამ აღარ ჩავწერე ვიდეო. ერთი წელია და 1000 გამომწერზე ვერ ავედი და ვფიქრობ, ეს კონტენტი არ მოსწონს ხალხს და თუ ვცდები, გამოიწერეთ არხი, რავი, გამამხნევეთ ან არ ვიცი რამე ვქნათ. მადლობა და ყველას წარმატებებს გისურვებთ..